İhlasa akşamlıs tuys sahjeliz gadava debi san sahjeliz gan gata uysukla bi sakitten da kavşire bitpilisi sakala kusasa martloşi prosesi mim dinara obzdevandel sasa martloş xudamazet centre empatiz das kunashim onatile eksperte bi daiki tebian amtutepşim xare biskit xops neurologi otar toize pasu xops rit das turde barom sa akşamlı mut amlulia pe intensiuri departamentis zarmo madneli sam şekit xos xudamazet kamati daşelo parakeba muhla. Neuro sistemi sıkılı sakmayı var. Dismetabolori, trambolori, degenerasyonu da şesazlı toksikori etiologiyiz progresivat enzini patologi prosesseptan. Pacientin psikopizikori astenizasyon, davuzuslu mübeli neurokevizisyonu aşılıyor da uzimesi psikikori diagnozi davuzuslu veri demensiya. Çamutulun gomalobis, sukurnalobis, efektori taktikiz, dansazgı satis, გადაუდებელი სასიცოცხლო აუცილებელი ამოცანაა მათი ეტიოლოგიური ფაქტორების ძრეული ამოცნობა. სააკაშვილი მძიმედ არის დაავადებული, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა სწრაფად უარესდება. ეს გარემოება შეუძლებს ხდის მის გამოჯანმრთელებას შეუთავსებელი პატიმრობასთან და ამავდროულად ხელშუშლის საჯარის მოხდას. აღნიშნული გათვალისწინებით მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლის გადარჩენისა და სრულყოფილი კლინიკური გამოკვლევისათვის და terapiyasatız kantarosuflerin önünde yapılan sajeli şenliğinin muhtisadan ise robotsiz gatolistin olarak kartulluk anında bulunur. Bu kadar temizlerim, beğenmişsin sağdan bu. Praktikler, böyle periyot şeyleri, su mağalı, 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 tıkveri mağaz, da yine bu limot konu ayıp oluyor, kosmik sanırız beğenmişsin. Ama ilginç olup ki, kosakla profesyonel, subtatual sanzisit, beğenmişsin, rağodan olmuş, çarbi rağodan მიუთითებს ხშირად, მიუთითებს კი არ ხანდახან არის მიზეზი ნევროპათიის გამწვავებისა. მე თანხმობთ ამაშტოა. მე გამწვავდა ნევროპათი. არ გამწვავდა, თუმცა გამწვავდა. საგან ჩადა ნევროპათი. ნევროპათი არ გამწვავებია, ნევროპათი ერგონეზია. როგორ არის? უბრალოდ ისე უკუპირება ვერ ხერხდება. გთხოვთ წარმოგვიდგინოთ, რომელი კვლევით დასტურდება მსჯავრდებულის ორგანიზმში. ეგ კითხვა პროდესუალს ხდება ტოქსიკოლოგის უნდა კითხოთ, ეს არის ნევროლოგი. ეგ ნევროლოგი საუბრობდა ამ წუთში. დიახ, კომისიის დასკვნაზე, რომელსაც ხელი მოაწერა. კარგი, ბატონო ჩავლა, თავატესი გამოთქვა, გამოთქვი პროტესტი თუ არა მაცადეთ კითხვის დასმა. არა, ვერ. დასნიშნა. არა. რომელი კვლევით დასტურდება, გთხოვთ წარმოგვიდგინოთ მსჯავრდებულის ორგანიზმში რომელიმე მძიმე მეტალის ნორმაზე მეტი ოდენობით არსებობა. შეიძლება? დიახ, რა თქმა უნდა. გულაძგოთ ხომს ფუცელს. ჩემი ეს არ არის ჩემთან კითხვა. პირველი, მეორე, ჩემი ტოქსიკოლოგიური ცოდნით.